თავი მესამე. შეუდგა სოლომონი ღმერთის სახლის შენებას იერუსალიმში, მორიას მთაზე, სადაც უფალი გამოეცხადა დავითს მამამის, იმ ადგილას დავითმა რომ მოამზადა ორნან იებუსელის კალოზე. მეორეთვის მეორე დღეს შეუდგა შენებას, თავისი მეფობის მეოთხე წელს. ესენია საფუძვლები, რომელზედაც სოლომონმა ღვთის სახლის შენება დაიწყო. სიგრძით 60 წყრთა იყო, ძველი საზომით, სიგანით 20. დარბაზი სახლის წინ მთელ სიგრძეზე მისი სიგანის შესაბამისად 20 წყრთა იყო, სიმაღლით 120. შიგნიდან წმიდა ოქროთი მოჭედა, დიდი სახლი კვიპაროსის ხეებით მოაპირკეთა, საუკეთესო ოქროთი მოჭედა და მასზე პალმები და ჯაჭვები გამოაჭედინა. ძვირფასი ქვით დაფარა სახლი მის დასამშვენებლად, ოქრო კი ფარვაიმული იყო. ოქროთი მოაპირკეთა სახლი, ძელები, ზღურბლნი, მისი კედლები და კარებები. კედლებზე ქერუბიმები ამოკვეთა. გააკეთა წმიდათა წმიდა. მისი სიგრძე სახლის სიგანის შესაბამისად 20 წყრთა იყო. სიგანე 20 წყრთა. 600 ტალანტის საუკეთესო ოქროთი მოაპირკეთა იგი. ლურსმნები წონით 50 შეკელი ოქრო იყო. ზედა სართულიც ოქროთი მოაპირკეთა. წმიდათა წმიდის ოთახში ორი ქერუბიმის ქანდაკება გააკეთა და ოქროთი მოაპირკეთა. ქერუბიმების ფრთები სიგრძით 20 წყრთა იყო. ერთის ფრთა 5 წყრთიანი, სახლის კედელს ეხებოდა. მეორე ფრთაც 5 წყრთა იყო და მეორე ქერუბიმის ფრთას ეხებოდა. მეორე ქერუბიმის ფრთაც 5 წყრთა იყო და სახლის კედელს ეხებოდა. მისი მეორე ფრთაც 5 წყრთა იყო და პირველი ქერუბიმის ფრთას ეხებოდა. ქერუბიმების ფრთები 20 წყრთაზე იყო გაშლილი. თავიანთ ფეხებზე იდგნენ ისინი და სახე სახლისკენ ჰქონდათ მიმართული. კრეცსაბმელი გააკეთა ლურჯი, მეწამული და ძოწეული ბისონისგან და ზეთ ქერუბიმები გამოსახა. სახლის წინ 35 წყრთის სიგრძის ორი სვეტი გააკეთა. თითოეულს თავზე 5 წყრთიანი სარქველი ედგა. ისეთივე ჯაჭვები გააკეთა როგორიც წმიდაში და სარქველზე მიამაგრა. გააკეთა 100 ბროწეული და ჯაჭვებზე მიამაგრა. ეს სვეტები ტაძრის წინ აღმართა, ერთი მარჯვნივ, მეორე მარცხნივ. მარჯვენას სახელად იაქინი უწოდა, მარცხენას ბოყაზი.